At 1:25, the motorcade moves into the downtown area. Death is 6 minutes away. ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ჯონ კენედის მკვლელობიდან დღეს 60 წელი გავიდა. Associated Press-ის ჟურნალისტი პეგი სიმფსონი ამ საბედისწერო დღეს მოვლენების ეპიცენტრში აღმოჩნდა. ვერ სხვა ჟურნალისტთან ერთად ვიდექი და ინფორმაციის შეგროვებას ვცდილობდი. ეს იყო წარმოუდგენელი, ქაოტური სცენა. კენედის მკვლელობიდან ორი დღის შემდეგ სიმფსონი კენედის მკვლელის, ლი ჰარვი ოსვალდის ციხეში გადაყვანას იღებდა, როდესაც იარაღის გასროლის ხმა გაიგო. იარაღის ხმა გავიგე და ვფიქრობდი, სასწრაფოდ ტელეფონთან უნდა მივიდე. Six Floor Museum-ის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დროსთან ერთად ქრებიან ის ადამიანებიც, რომლებსაც კენედის მკვლელობაზე ისტორიების მოყოლა შეეძლო. ძველი თაობა, ვისაც ამ მოვლენაზე რაიმეს მოყოლა შეეძლო, ცოცხლები აღარ არიან. ჯერ კიდევ 10 წლის წინ მათგან ბევრს შეეძლო რაიმე საინტერესოს თქმა. სამართალდამცველები, ჟურნალისტები, პირდაპირი მოწმეები, ძალიან ბევრი ადამიანი უკვე გარდაცვლილია. So many of those folks have passed away. Those voices from history. ეს ისტორიები თანდათანობით ქრება. სწორედ ამიტომ ის, რასაც ჩვენ ამ მუზეუმში ვინახავთ, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ხდება.